თავი მერვე. მიუგო ბილდა ჩუხელმა და უთხრა: როდემდე უნდა ლაპარაკობდე ასე? ამოვარდნილი ქარია შენი ბაგი სიტყვები. შეცვლის ღმერთი სამართალს. შეცვლის ყოვლადძლიერი სიმართლეს. შენმა შვილებმა შესწოდეს მას და მანაც ხელში ჩაუგდო ისინი მათსავე დანაშაულს. თუ შენ ღმერთისკენ მიისწრაფი და შეწყალებას ევედრები ყოვლადძლიერს, თუ სუფთა და წრფელი ხარ, ის ახლავე იფხიძლებს შენთვის და შენს უმციკლო საცხოვრებელს აგიდგენს. და თუ შენი დასაბამი მცირე იყო, შენი საბოლოო დიდად გაიზრდება. ერთი შეეკითხე გარდასულ თაობებს და ყურადღე მამაპაპის სიბრძნე, რადგან გუშინდელნი ვართ ჩვენ და არაფერი ვიცით, რადგან ჩრდილია ჩვენი დღები ამ ქვეყანაზე. განა არ დაგმოძღვრავენ და არ გეტყვიან და გულიდან არ აღმოუტევებენ სიტყვებს. თუ ისდება ლერწამი, უჭაობოდ, თუ ამოდის შაბნარი უწყლოდ, ვიდრე ნედლია არ ჭრიან და ყველა ბალახზე ადრე ჭკნება. ასეთი ბოლო აქვს ყველას ღვთის დამვიწყებელს და უკეთურის მოლოდინი გაქარწყდება. მისი სასო წარიკვეთება და მისი იმედი ობობას სახლია. დაენდობა თავის სახლს და ვერ გაუძლებს. მოიჭიდება და ვერ დაიჭერს. ამწვანებულია მზისგულზე და მთელს ბაღზე გადმოშლილი აქვს ტოტები. ქვების გროვაში იხლართება მისი ფესვები. ლოდებს შორის დაუდევს ბინა. თუ ამოგლიჯეს თავისი ადგილიდან, უარყოფს მას, არასოდეს მინახიხარო. აჰა, წარხდა სიხარული მის გზაზე. მიწიდან კი სხვა აღმოცენდება. იცოდე ღმერთი არ შეიძულებს უმციკლოს და ხელს არ აღუკრობს ბოროტის მოქმედ. კიდევ აგივსებს პირს ღიმილით და ბაგებს მხიარული ღეჟინით. შენი მოძულენი სირცხულ შეიმოსენ და უკეთურთა კარავი განქარდება.